Saval de bulu sam, hetro sam, sahuri gada vam tli enet da cui sa ministro sistema, si se ikneba efekturi sistema da programa ikneba minimum ekustuiani. Proiecti da gujdeba 80 milion larze met i da orietas 85 cilis. Pirveli ianuriden amukmedeba, amishe saheb sakartvelos premier ministr ma Irakli Gharibashvilma mtavrobis gdomaze ganatsxada. Premier ministris tkmit tavdatvis akhali kodeksi didi siakhle ikneba da mnishnelovani reforma daiqeba tavdatvis saministroshi. Irakli Gharibashvilma aghnishna rom tavdatvis kodekse მუშაობა დიდი ხანი მიმდინარეობდა დეტალურად შეისწავლეს უცხო ქვეყნების გამოცდილება და საუკეთესო პრაქტიკები დაამუშავეს. დიდი ხანია მიმდინარეობდა მუშაობა დეტალურად შევისწავლეთ ჩვენ უცხო ქვეყნების გამოცდილებას, მათ შორის საუკეთესო პრაქტიკები დაამუშავეთ და აღნიშნული კოდექსი ძალიან დიდი სიახლე იქნება და რეალურად ძალიან მნიშვნელოვანი რეფორმები დაიწყება თავდაცვის უწყებაში. Პირველი ხედვა, პირველი რაც მინდა მოკლედ გითხრათ, ეს არის შემდეგი, რომ სავალდებულო სამხედრო სამსახური გადაიხედა, მოხდება მის რეფორმირება და ყველა პირი ადამიანი მოქალაქეები გაივლიან სავალდებულო სამხედრო სამსახურს მხოლოდ თავდაცვის უწყებაში. მოგესალმებით, მანამდე იყო გაფანტული ეს სამსახური და არ იყო ეფექტური, ნუ ვაღიაროთ. Ყველა ანალიზის მიხედვით, ეს სამსახური არ იყო ეფექტური და არ იძლეოდა იმ შედეგს, რომელიც ჩვენ გვინდა, რომ მივიღოთ. Პროგრამა იქნება 6-თვიანი, 8-თვიანი, 11-თვიანი, ვიზა მიხედვით, ვინ როგორ კარიერას ირჩევს შემდგომში, მინიმუმ იქნება 6-თვიანი პროგრამა. Ეს არ იქნება რაღაც უბრალოდ თეორიული სწავლება, ეს იქნება ინტენსიური საბრძოლო სამხედრო მომზადება. Ამ პროგრამის დამთავრების შემდეგ პირი იქნება Pirs ekneba mokhtili samkhedro savodebulo samsakhuri da mienicheba rigitis zodeba rigiti ekneba amas garda getqvit rom ertet tavari mizani ekneba zlier rezervis shekvna aseve chven ertat konda amis taobaze saubari ese gatsovas ganakhortsilebs natsvad regionul samistrosi talosis utsheba es protsesi uge daiqeba ianuridan magram amokmedeba 2025 წლის 1 იანვრიდან მანამდე ჭირდება სამინისტროს მოწესრიგება ამ სისტემის მომზადება კარგად, ასევე გვინდა რეგიონებში ავაშენოთ თავდაცვის ცენტრები, რომ ადგილზე გაუადვილეთ ჩვენს ახალგაზრდებს ჯერთი ინფორმაციის მიღება და მეორე ის რომ მოხდეს ამ მაქსიმალურად კომფორტულად ამ ჩაწერა და ასე ვთქვათ რეკრუტირება. Მეორე თემა, ეს პროექტი დაგვიჯდება და 80 მილიონ ლარზე მეტი 25 წლის 1 იანვრიდან. ეს თემა გავრილი გვაქვს და ამ შემთხვევაში თანხები იქნება მობილიზებული ამისთვის. Მეორე მნიშვნელოვანი საკითხი. Მე ვფიქრობ, რომ ალბათ ქვეყანაში არ მოიძებნება ჩვენი ქვეყნის ამ ქვეყნის პატრიოტი, რომელიც ამ საკითხზე არ წუხს და არ განიცდის და არ ნერვიულობს. Ეს იყო ეგრეთ წოდებული აი ეს მავნებლური გირჩის მოგონილი უმსგავსო ანტიეროვნული, ანტისახელმწიფოებრივი რაღაც პროგრამა, რომელიც რეალურად ახალგაზრდებს აბნევდნენ და სავაზობდნენ ალტერნატიულ სამსახურს. Ეს ჩვენ კარგად ვიცით, ხო, ფიქტიური, თვითონ რაღაც რელიგიური სამსახური. როგორ შეიძლება ეს იყოს ყველაზე დიდი მკრახელობა? Ასე რომ ეს საკითხი მოგვარებულია, ასევე მნიშვნელოვანი რაც მინდა ვთქვა, ჩვენ შუალედურად 17 ამის შემდეგ ჩვენ ვიფიქრეთ, რომ აუცილებელი არის რაღაც უფრო მოქნილი სისტემის შეთავაზება სტუდენტებისთვის. Გარდა იმისა, რომ უწყებას არ ექნება საშუალება, რომ ყველა მსურველი თუ წვევამდელი გაატაროს და მოამზადოს, ჩვენ ვიფიქრეთ, რომ საჭირო არის უფრო მოქნილი სისტემის შეთავაზება სტუდენტებისთვის. შესაბამისად, სტუდენტები 23 წლის ასაკამდე, ვინც გადაწყვეტს, რომ სამხედრო წვრთნა გაიაროს სტუდენტობის პერიოდშივე, 4 წლის ვადაში, მას შეეძლება, რომ ამ პროგრამაში ჩაერთოს. Წელიწადში დაახლოებით 1-თვიანი პროგრამა იქნება, ინტენსიური მოზადების პროგრამა სამხედრო ბაზებზე და გაევლიან იდენტურ ან ძირითად პროგრამას, სამხედრო საბრძოლო მოზადების პროგრამას. Ან 4-თვიანი პროგრამა იქნება, წელიწადში 1 თვე მოუწევთ მათ სამხედრო ბაზებზე მომზადება ინტენსიური და სტუდენტობის დასრულებისთანავე 4 წლის შემდეგ მათ ჩაუთვლით სამხედრო საბრძოლო სამსახურს მოხდილად და მიენიჭება რეზერვის რიგითი სამხედრო წოდება. Მიგონია ძალიან მნიშვნელოვანია და ძალიან კარგი შეთავაზებაა. ჯამში, მეგობრებო, 4 წლის თავზე ჩვენ დაახლოებით 10000 წვევამდელს მოამზადებთ წელიწადში. ყოველ წელს 10000 წვევამდელს მოამზადებთ. აქედან იქნება ნახევარი იქნება ეს სტუდენტები
და ნახევარი იქნება ჩვეულებრივ, ზოგამდელები, რომლებიც გაივლიან აი ამ ინტენსიურ პროგრამებს.